პოსტივის გადამღები ჯგუფი მოგზაურობს წარსულში. თუმცა ეს წარსული შეიძლება ითქვას პირდაპირ თანაკვეთაში აწყოსთან და ვიმყოფებით ლიკანში, რომანოვების ისტორიულ კომპლექსში. უბრალოდ ლიკანის ისტორიულ კომპლექსში, თუმცა შესაბამისი სახელწოდება და ეპითეტი თქვენთვის მომინდვია, აქაურობა თავისი შეხებით და დეტალებით ნამდვილად ასოცირდება თუნდაც მე-19 საუკუნესთან. მაგრამ ეს რა თქმა უნდა თავარია, მაგრამ კიდევ უფრო თავარი არის ის, რომ დღეს 21 საუკუნეში უკვე თამამად შეგვიძლია საუბარი იმაზე, რომ ძალიან მალე აი ეს კომპლექსი, რომელსაც ჩემ ზურგს უკვე ხედავთ, მიიღებს პირვანდელ სახეს. ამ ყველაფერში კი თავარი კონტრიბუტორი გვახლავს საპარტნიორო ფონდი. უფრო მეტიც, ეს კომპლექსი, რომელიც გარშემოიშლება, უგულისხმობ როგორც რეკრეაციულ ზონას, ასევე დასასვენებელ კომპლექს, სასტუმრო კომპლექს და ასე შემდეგ, რომელიც საბოლოო ჯამში მოვა ერთ მთლიან ისტორიულ კომპლექსთან და ჩემი აზრით და არამხოლოდ ჩემი აზრით, ეს ყველაფერი იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა დასავლეთ საქართველოში ვიზიტორთათვის. მაშ ასე, თუ გნებავთ წარსულში მოგზაურობა, აწყოური დეტალებით ესტუმრეთ ლიკანის ტურისტულ კომპლექსს. სამცხე-ჯავახეთი არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული თავისი ისტორიული ძეგლებით. ყველა ტურისტი, ვინც ჩამოდის საქართველოში, სამწუხაროდ მხოლოდ 8% ხვდება ამ კუთხეში, მიუხედავად თავისი უნიკალური სიმდიდრისა. მე იმედი მაქვს, რომ ალბათ აი ამ პროექტის განხორციელება მნიშვნელოვნად გაზრდის არა საქართველოში ტურისტების, ჩამოსული ტურისტების პროცენტულ მაჩვენებელს რეგიონში, არამედ საქართველოში ჩამოსულ ტურისტებს, რომ ძალიან ბევრი ჩამოვა რომანოვების ყოფილი სასახლე და ლიკანის ეს წყვილვალე პარკი, რომელიც ჩვენ საბარდიორო ფონდს გადმოგვეცა შარშან, დღეს ახალი პერსპექტივების წინაშე დგას. გაკეთდა პროექტი მისი რეაბილიტაციის დაღადგენის, როგორც შენობის, ასევე შენობასთან არსებული სხვა ნაგებობების, ორანჟერეის და სხვა, ასევე პარკის, რომელიც 8 ჰექტარზეა გაშენებული თავისი უნიკალური მცენარეებით. გამოვაცხადებთ უკვე ტენდერს სამშენებლო სარემონტო აღდგენით სამუშაოებზე. დაპროექტების დაწყებას წინ უძღოდა საკმაოდ სოლიდური მეცნიერული შრომა და კვლევა. ვიძიებდით ყველა იმ ისტორიულ მასალას, რომელიც მოიპოვებოდა საქართველოში, თუმცა დავდექით იმ ფაქტის წინაშე, რომ ისტორიული მასალა ძირითადი ნაწილი არის რუსეთის ფედერაციაში. მოახერხეთ პეტერბურგის ფედერალური არქივიდან ამ მასალის მიღება, დამუშავდა მასალა, სწორედ ამ ისტორიულ მასალაზე დაყრდნობით მომზადდა პროექტი. პროექტთან ერთად ასევე შემუშავდა მუზეოგრაფია, რომელიც ითვალისწინებს სასახლეში არსებული თუ სხვა სამუზეუმო სივრცეში მყოფი ისტორიული ნივთების იდენტიფიცირებას, მათ რესტავრაციას. უცხოელებისთვის, ტურისტებისთვის ეს სასახლე იქნება ძალიან მიმზიდველი, რაც ერთიურად გაზდის ტურისტების ნაკადს როგორც ბორჯომის რაიონში და მთლიანად რეგიონში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აღნიშნულ ლოკაციას მივაბაც სხვა ლოკაციებიც, გვინდა რომ ტურიზმი გახდეს ინტერმუნიციპალური ჩვენს რეგიონში და შესაბამისად დიდი მნიშვნელობის არის ძალიან და მივესალმებით აღნიშნული პროექტის წარმოწყებას.